ადამიანი, ეპოქა, მოვლენა, კანონი. ჩვენი გენეტიკური კოდი სამართლიანობას ეძებს, როცა ირგვლივ უსამართლობაა. დისკუსია, რომელსაც დასასრული არ აქვს. როგორები ვართ ჩვენ დღეს ისტორიის წინაშე? ვართ თუ არა კანონმორჩილი საზოგადოება, რაც გვასწავლის განვლილი ისტორია და რისთვის უნდა ვიყოთ მზად, როცა კანონი ხან სამართლიანია, ხან უსამართლო. საბოლოოდ რას ვირჩევთ? ადამიანის მიერ დაწერილ კანონს თუ დროის სამართალს? გადაცემა დროის სამართალი. ყოველ კვირას 19 საათზე. დაიწყე აზროვნება დღეს. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა დროის სამართალი საქართველოს ტალღაზე, მე კი მისი წამყვანი თენგო ომანიძე გახლავართ. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, რომ გააზიაროთ მაქსიმალურად და მოიწონოთ ჩვენი სოციქსელებში, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემას და ჩვენი გვერდებიც. გარდა ამისა, შეგახსენებთ, რომ მაუწყებლობთ თავისუფალი არხის ეთერში და დიდი მადლობა ამისათვის ამ არხის ხელმძღვანელობას. დღევანდელ ეთერში კი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ანალიტიკოსი პროფესორი ბატონი ედიშერ გვენეტაძე. მოგესალმებით ბატონო ედიშერ, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით ბატონო თენგის, დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღევანდელი ეთერი გვინდა მიუძღვნათ ალბათ დღეს ყველგან მაგაზე არის საუბარი და გასაგებიც არის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი მოვლენაა დიდმა ბრიტანეთმა გამოაცხადა სანქციები, რომლის მოქმედების არეალში, ასე ვთქვათ, მოყვა ორი ქართული მედია საშუალება, თან მსხვილი მედია საშუალებები, როგორც არის ტელეიმედი და პოსტ-ტივი. ბოლო 3 დღის განმავლობაში ეს არის ალბათ მთავარი ნიუსი ქვეყანაში. როგორ ფიქრობთ თავიდან რომ დავიწყოთ, რამდენად არის ეს მართლაც რეალურად პრობლემა? არსებობს თუ არა, ადეკვატურია თუ არა, ასე ვთქვათ, ხელისუფლება ამ გამოწვევასთან მიმართებაში და არსებობს თუ არა გამოსავალი ამ ვითარებიდან, შეუქმნის ეს რეალურად თავისუფალ სიტყვას ქვეყანაში პრობლემებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, ბოლოდან დავიწყებ. ხელისუფლებამ რაც გასაკეთებელი იყო, ამ პერიოდისათვის გააკეთა, იმიტომ რომ უშინ გამოძახებული იქნა ელჩი, დაიბარა ელჩი და ახსნა განმარტება მოთხოვა მას. როგორც შემდეგ საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ მას არც ერთი არგუმენტირებული და დასაბუთებული საბუთი ის არ აქვია და დასაბუთებული პასუხი იმ ვაქანალიაზე და მე ვიტყოდი იმ სამარცხვინო საქციელზე, რომელიც ინგლისის დღევანდელმა ხელისუფლებამ ჩაიდინა საქართველოს მიმართ. ეს საქართველოს მიმართ და თავისუფალი სიტყვის მიმართ არის ეს დანაშაული ფაქტორი, მე ვიტყოდი დანაშაული. მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ეს არ არის კონკრეტულად რაღაც მედია საშუალებების წინააღმდეგ, ეს ნამდვილად სახელმწიფო წინააღმდეგ. სახელმწიფო წინააღმდეგაა მიმართული და ერთი რამ მინდა ბატონო თენგის გითხრა, თავიდანვე უნდა აშკარად უნდა განვაცხადო, კაფეოთ უნდა ვთქვა, რომ ეხლა ჩემთვის მიუღებელია ბევრი საინფორმაციო საშუალება ტელევიზია საქართველოს. თუნდაც რო ვთქვათ, ისეთ მე უყურებ მიუღებლად მიმაჩნია ისეთი, როგორც არის მაგალითად ფორმულა და როგორც არის TV პირველი. განსაკუთრებით ამ ბოლო 5-6 წლის მანძილზე რაც ხდება. მაგრამ ეხლა მე გულწრფელად ვლაპარაკობ, ვინმეს გარედან რო ეს გაეკეთებინა ამ ტელევიზიების მიმართ, მე რა თქმა უნდა პროტესტის გზნობა გამიჩნდებოდა. აი ეს არის, იმიტომ ვლაპარაკობ ამას, რომ ვის აქვს იმის უფლება, რომ მე საქართველოსში რომელიმე ტელეკომპანია იქნება, თუ თავისუფად გაზეთი იქნება, რაც არ უნდა იყოს, გარე ვიღაცად გადამთიელმა დამის სანქციიროს, ხო? ეს ხომ არის სახელმწიფოს ინტერესებში ჩარევა და თქვენ ნახეთ, რომ ის ხროვას ვიტყოდი იმათზე, რომელიც ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონა, როგორ ჭყლოპინებენ და რა დღეში არიან. ეს უნდა მეთქვა, მხარდაჭერა აქვს ბრიტანეთის გადაწყვეტილებას აი ეს ამ სეგმენტში. ამ სეგმენტში და მე არ დაგავიწყდეთ, ბევრი რაღაცეები წინსწრები ამბები ქონდა მას. ძალიან დიდი წინსწრები ამბები ქონდა. ისევე როგორც ნახეთ, ეხლა თუმცა რა უნდა ვთქვათ, იცით, ხალხი რომელიც ქუჩაში ალამ ახმათხანის დროშის დარბის შეკაიკაცო. საჭურისი ყაჯარი აღა მაჰმად-ხანის დროში დარბის რუსთაველზე, სადაც ის გადაწვა და დაანგრია და გააუბედურა. იმ ხალხთან რა შეიძლება ლაპარაკი? იქ ახლა
რომ მოვიდეს შაჰაბასი, ისეთი შაჰაბასის დროში შეხვდებიან და ხლა ინგლისის შედარებით ბოლო ხანებში მათზე მეტი უკეთესია ვითომ გარეგნულად რა. თუმცა თუ ღრმად ჩაუკვირდებით ამას, ჩვენ ღრმად ჩაუკვირდებით და დღეს ალბათ ამ 1 საათის განმავლობაში ჩვენ გვექნება საშუალება იმის შესახებ, რომ ვისაუბროთ ამ ქვეყანაზე, რომელიც ერთ დროს იყო მართლაც თავისუფლების ქარტიის ფუძემდებელი. ადამიანის უფლებების სამშობლოდ ითვლება ამის გამო. მე ახლა თუმცა ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სანამ იქ იყო, იმათ ეტყობა საქართველოს ისტორია არ იციან. ხო, ანდა როგორ არიციან, ივიწყებენ სპეციალურად, იმიტომ რომ მაგაძე მეტად საუკუნით ნახევრით თითქმის ადრე იყო საქართველოში კურთლუ არსლანის კარავი, ჩემობრალო, სადაც მოითხოვდნენ საქართველოში პარლამენტს, სადაც მოითხოვდნენ მეფის ხელისუფლების შეზღუდვას და ეხლა ამათ ვერ გაუთვალისწინებიათ და ვერ გაუცნობიერებიათ. გასიგზეგანება უნდა იმას, რომ საქართველო და ქართველი როგორი ფენომენია. ამიტომ აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ და შემდეგ ჩემო თვითფასო მეგობრებო მოხდა რა იმ თავისუფლების ქარტიის შემდეგ მთელი რიგი წინსვლები მოხდა და რა თქმა უნდა პლურალიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი ქვეყანა, მაგრამ და მაშინოთ შეიძლება ზოგიერთმა თქვას საქართველოს რატო ვერ გახდაო, იმიტომ რომ საქართველოს მიკისრა უდიდესი როლი ევროპა იხსნა ფაქტობრივად იმ უდიდესი შემოსევებისაგან, რომელსაც ველის მომთაბარე ტომები ქვიოდა და შემდეგ ჩავარდით ჩვენ განსაკუთრებით მე-15 საუკუნის მეორე ნახევარში იმ დღეში, რომელშიც იმყოფებოდი და ბრიტანეთის გეოგრაფია აშკარად უწყობდა. ხო, გეოგრაფია აშკარად უწყობდა ხელს და შემდეგ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ვნახოთ როგორი სიტუაცია წარიმართა იქ. წარიმართა ისე რომ იმეს ხომ არ ავიწყდება. პირველი საკონცენტრაციო ბანაკები სად შეიქმნა, ხო ვერ მეტყვიან? ვინ იყო ამის ფუძემდებლები, ხო ვერ მეტყვიან? ინგლისელები ხომ არ ყოფილა შემთხვევით რა, ბურებთან. ხომ არ იყო ეს? მეორე ომში როგორც ხო, ასე იყო ჩემო ბატონო. მერე ვნახოთ როგორი სიტუაცია თქონდათ ამ პატივცემულებს, დამპყრობლებს. დამპყრობლები იყვნენ და ეს იყო მეტროპოლია, რომელსაც ჰქონდა უზარმაზარი კოლონიები მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ასეთ რაიმესაც ლაპარაკობდნენ. იცით ბატონო თენგიზ, რომ ინგლისის იმპერიაში მზე არ ჩადისო. აი ესეთი გამონათქვამიც იყო, ისეთი უზარმაზარი კოლონიები და ნახოთ მაგათი კოლონიური მმართველობა როგორი იყო. ეხლა შევახსენოთ რა მოხდა ჩინეთში. ოპიუმი რო შეიტანეს, ჩემო ბატონო და ოპიუმის გასაღება რომ უნდოდა და ჩინეთის მაშინდელმა ხელისუფლებამ ამისათვის მთელი რიგი ღონისძიებები ხმარა, იხოცებოდა ხალხი და საშინელ სიტუაციაში იყო. პირველი და მეორე ოპიუმის ომები შევახსენოთ ბატონებო, რატო იყო და როგორ იყო. ბრიტანეთი აღქმული არის ჩვენ საზოგადოებაში, როგორც აი დემოკრატიის დისტრიბუციას ეწევა ახლა ჩვენთან. ახლა რაშია საქმე? მე მინდა გითხრათ რომ და ეს აუცილებლად ჩვენს ტვინებში, ჩვენი ზოგიერთი გაყინულის შეიძლება ხა გაზაფხული მოდის და შეიძლება შელღვეს ცოტა. მით უმეტეს თქვენი გადაცემები თუ მიემატება. კიდე საქმე რაში არის? იცით ყველას თავისი ინტერესები აქვს. და მხოლოდ საკუთარი ინტერესების გამო მოქმედებენ ისინი. ინგლისელის გამონათქვამია ეს. ინგლისს აქვსო, ჩემო ბატონო, მხოლოდ ინტერესები და ინგლისის პოლიტიკაში მეგობრობა არა. ეხლა ამაზე მეტი უკეთესი თავად გითხრა, თავად გეუბნება, რომ მე მოქმედებ ჩემი ინტერესების გამოისობით და აი ნახოთ ინდოეთში რა ხდებოდა. რა როგორი კოლონიური მმართველობა ჰქონდათ და დღემდე როგორი ინგლისური ფულია ისა დაბანდებული ინდოეთში და საიდან ინდოელი გაჭირვებული მუშაობს იქა და ფული ლონდონში მიდის ჩემო ძვირფასო. მიუხედავად იმისა, რომ ბრიტანეთის იმპერია დაიშალა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, მათ შეინარჩუნეს გავლენები. კი ბატონო და ეხლა ყველა საკუთარ თავს მიხედავს. ჩვენ უნდა ნახოთ ჩვენ საკუთარ თავში ძალა და ბოლოს საქართველოსაც რომ იცოდეთ თქვენ შეეხო ინგლისის კოლონიური მმართველობა. აი ძალიან საინტერესო თემაა. მე-20 საუკუნის 10-იანი წლების მერე ალბათ 20-იანი წლებისთვის საქართველოში გამოჩნდა ინგლისი, ბრიტანეთი, გამოჩნდა არამხოლოდ ეკონომიკით, არამხოლოდ ფინანსებით, არამედ მათ შორის სამხედრო შემადგენლობითაც. ბათუმში შემოვიდნენ, ბატონო.
ქონდათ მათ აქ ერთგვარი თავისი ინტერესები ალბათ და ეს პირდაპირ უკავშირდებოდა ბაქოს ნავთობს, ასე ვთქვათ, რომელიც ბათუმში მოდიოდა მაშინ მილსადენით. და მე მგონი არ იყო მაშინ პროფესიონალური მეორე მილსადენი. ცოტა ცლად მოვყვები ამის შესახებ. ძალიან საინტერესო იქნებოდა. ცოტა ცლად მოვყვები ამის შესახებ. რა მინდა იცი გითხრა ჩვენი გენიოსი ილია ჭავჭავაძე მე-19 საუკუნის ბოლოსათვის უკვე წინასწარმეტყველებდა პირველ მსოფლიო ომს. და წინასწარმეტყველებდა და თავის არა აქვს მსოფლიოში ეს გაკეთებული ილიას გარდა. ჩახედეთ ილიას ნაშრომებს და ნახავთ. რომ ამბობდა, ნახეთ როგორი ნაწარმოები დაწერა 1899 წელს. ევროპის მილიტარობა და ამერიკის მერმისი. გენიოსი იყო რა, გენიოს მას გამოთვლილი ჰქონდა მსოფლიოს იმაში შვეიცარიის ბანკებში რამდენი ფული ინახებოდა. და განსაზღვრა რომ მომავალიო ისეთი დაძაბულობაა ევროპაშიო მომავალიო ამერიკას ეკუთვნისო მაგრამ მანამდეო ეს ევროპა ძალიან დიდ ომებს გადაიტანსო და ამის ერთ-ერთი გამოხატულება იყო პირველი მსოფლიო ომი სადაც ძალთა დაჯგუფება იყო ასეთი ანტანტა რომელშიც შედიოდა ჩემო ბატონო რუსეთი ისა რა ქვია საფრანგეთი და ინგლისი და მეორე იყო სამთა კავშირი, ჩემო კავშირი, რომელშიც შედიოდა ეს იყო გერმანია, ავსტრია-უნგრეთი და იტალია, ჩემო. აი ამათ შორის დაიწყო გადაწილებული მსოფლიოს ხელახალი გადანაწილების პროცესი და ერთ-ერთ მაშინდელ ცნობილ მოაზროვნეს და პოლიტიკოს აქვს ასეთი გამოთქმა, ხატოვანი გამოთქმა, იცით როგორი? გერმანიას საბრალებდნენ და გერმანიამ წამოიწყო ეს პირველი მსოფლიო ომი, მაგრამ მთელი რიგი პროცესები შეიქმნა იქა და მან კარგად თქვა ასეთი სიტყვები თქვა, გერმანია მაშინ მიუჯდა გაწყობილ სუფრას, როდესაც მასზე უკვე ადგილი ყველგან დაკავებული იყო. და ამიტომ დანარჩენს უთხრა უნდა დაიწიო. ეს გაწევ გამოწევა, რით დას გამოიწევდა? კი ბატონო, მილიონობით მსხვერპლი. ესაა კაპიტალიზმის დამახასიათებელი კანონი და ეხლა ვნახოთ, რა პროცესები წარიმართა. რუსეთის ფაქტობრივად ამ ომში რომ იტყვიან დონორი იყო ინგლისელები. და მანამდეც ინგლისის დაზვერვა უმაღლეს დონეზე მუშაობდა. თავად საიმპერიო კარზეც და უზარმაზარი ფული იყო ინგლისში ჩადებული ინგლისელების და მოგეხსენებათ ახლა არც ერთი ქვეყანა წეღანთ შემთხვევით არ წარმიბძღვარებია ინგლისს თავის ინტერესები აქვს თავის ინტერესების გამო დებდა ამ ფულს ბოლოს ისე დამთავრდა რომ რუსეთში მოხდა რა თქმა უნდა ეს გერმანელების ხელშეწყობით იყო რევოლუციის გადატრიალება და პირველი მსოფლიო ომი დამთავრდა რუსეთის ამ ომიდან გამოსვლით, ფაქტობრივად დამარცხებით და ამ ომში გამარჯვებული გამოვიდა ინგლისი და საფრანგეთი. მანამდე საქართველოს ორიენტაცია აიღო გერმანიაზე. გერმანოფილური განწყობა იყო ჩვენთან. ჩვენი მაშინდელი ხელისუფლების და აქა ჩემო ბატონო ჩვენ სამეზობლოში, ანუ სამხრეთი ჩვენ სამეზობლოში სომხებს ჰქონდათ ორიენტაცია აღებული ინგლისელებზე. ხო და რა მოხდა ახლა ძალიან საინტერესო ამბავი არის ეს ძალიან საინტერესო ამბავი არის გერმანია მარცხდება პირველ მსოფლიო ომში გერმანიის დამარცხება პირველი მსოფლიო ომი და აქ სიტუაცია ძალიან მძიმედაა საქართველოში და საერთოდ მაშინ ამიერკავკასია სამხრეთ კავკასია არ იყო ისა რა ქვია ხსენებ ტერმინი ასეთი და მოხდა ასეთი რამ 1918 წელს ვიღაცებმა წააქეზეს დაშნაკური სომხეთი და სომხებმა განახორციელეს შეტევა საქართველოსზე, კერძოდ თბილისზე და კოჯორსა და ტაბახმელამდე მოვიდნენ. ის მარტო ამას ისინი ვერ გაბედავდნენ. გამორიცხულია ეგა. მაშინ ბერდელმა საქართველოს ხელისუფლება მოუწოდა ხალხს და მთელი ქართული საზოგადოებრიობა ერთად დადგა და არ ვიტყვი და კიდევ არ მოყვები იმის შესახებ თუ რა მეხუთე კოლონა მოქმედებდა ხომ არა საქართველოს ზურგში და დღეს რომ რუსთაველის ის არის კინოთეატრი იქ იყო შაკი იყო ასეთი სომხური გაზეთი მისი რედაქცია იქ გროვდებოდა იარაღი და მის წინ იყო მე ისა რა ქვია საქართველოს პარლამენტის შენობა დამფუძნებელი კრების შენობა ეს იარაღი უნდა გადაცემოდა აქ მეხუთე კოლონას რომელიც ააფეთქებდა შიგნიდან და ამისათვის მთელი რიგი ღონისძიებები გატარდა მაშინ და ბოლოს ისე წავიდა საქმე რომ 1918 წლის დეკემბერში დაიწყო ეს ამბები და
მოხდა რა ქართულმა ჯარმა 25 კილომეტრზე 20 კილომეტრზე მივიდა ერევანთან ესეთი რამ იყო ერევანი მაშინ გადაარჩინა ინგლისელებმა ინგლისელებმა გადაარჩინა მაგრამ დატოვეს მე ხელშეკრულების ამას რომ მოუყვე ახლა მთელი საათები არ გვაყოფა ჩვენ ამ შესახებ ასე დაწვრილებით რომ მოუყვე მოხდა ის რომ ლორეტ აშირის ეს იყო ნეიტრალური ზონა სომელი ლორეტ აშირის ნეიტრალური ზონიდან დაიწყო წითელი ჯარის შემოსვლა შემდეგ საქართველოში და ეს ამაში ლომის წვლილი ურევია ინგლისელების მოდი დაუბრუნდეთ ისე ამბავს და გერმანელები გავიდნენ საქართველოსთან იმიტომ პირველ მსოფლიო ომში არიან წაგებულები საქართველოს მოგესალმებით პატარა ქვეყანა იყო და მაშინ გამოაცხადა ნეიტრალიტეტი ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია შემდეგ ნეიტრალიტეტისაგან მიდის ქვეყანა მაგრამ საქმე რაც ვიღაცის რაღაცა გარანტიები უნდა გქონდეს და შემოდის ჩვენთან ინგლისი გერმანელების გასვლის შემდეგ შემოდიან ინგლისელები ბათუმში შემოვიდნენ 918 წელს ზღვით ახლა რა ხდება სხვათა შორის აღწერილია მაშინდელ დოკუმენტებში რომ ძალიან თავხედურად იქცეოდნენ ძალიან თავხედურად ახლა ამაზე სოჭოს ზეპირსიტყვიერი გადმოცემები დღემდე არსებობს კი ბატონო და ყოფილა ასეთი შემთხვევები რომ ისა თუ ვინმეს აინტერესებს ნამდვილი ეს ამბავი ორდეთ გებოაძეს წერალი იყო ასეთი თუ ვინმეს გაინტერესებს ჩემო ბატონო წაიგითხეთ მისი წიგნი ჩაძირული თოლია და ნახავთ იქა არის ეს ამბები ზუსტად მაშინდელი პერიოდის ეს ამბები აღწერილი ძალიან კარგად აქვს მას აღწერილი რა მოხდა ახლა ნახეთ როგორი სიტუაცია ამ დროისათვის უკვე რუსეთში ასე თუ ისე ხელისუფლებაში ფეხს იდგამს ბოლშევიკები ახლა კითხვას ვსვამ ასეთ რაიმეს სამხრეთ კავკასიაში ყველგან ინგლისელებია ჯო გადის დრო და ინგლისელები უომრად გადიან კავკასიიდან პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებული ქვეყანა თან საკმაოდ მსხვილი კონტინგენტით იყო კიდეც რა თქმა უნდა ფაქტობრივად ოკუპირებული ეს ტერიტორია და უომრად თოფის გაუსროლელად გადიან აქედან რა მოხდა უეჭველია რომ ჩიჩერინი ჩავიდა მაშინ საგარეო საქმეთა სახალხო კომისარი იყო ლონდონში მოელაპარაკა ინგლისელებს და თავარი ლაპარაკი რაზე იყო კაპიტალისტია ინტერესები მისი ინტერესებია ინგლისელებს მაშინ სურდათ იმ ოქროს დაბრუნება რომელი ოქროს ფულით ჩადებული ქონდათ და მიცემული ქონდათ რუსეთის იმპერიისათვის მეფის რუსეთისათვის და ლენინმა პირდაპირ უთხრა მე მაგას ვერ გადავიხდი მხოლოდ იმის შემთხვევისათვის თუ საშუალება მომეცემა წარმოება ავამუშაო და წარმოებას როგორ ავამუშავებო თუ მე არ მექნა ნავთობიო სად იყო ნავთობი იყო ბაქოში ჩემო ბატონო და საინტერესო ამბებია კიდე ის რომ ახლა ამას როგორ გითხრათ იცით ამას ჭირდება აზროვნება რატომ იმიტომ ჭირდება აზროვნება რომ კაცობრიოს თუ არსებობს ასეთი რამ საერთოდ რომ გამარჯვებული ქვეყანა გადიოდეს და სხვა ქვეყანას უთმობდეს ტერიტორიას ეს არ ხდება რაღაც გარიგება ეხა არეულს და არეულ დამარცხებულს სამოქალაქო ომში ჩამულ რუსეთს ამ შემთხვევაში. აი კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვანთ. პირველად ინგლისელების გასვლის შემდეგ შემოდის აზერბაიჯანში პირველად შემოდიან რუსები. წითელი ჯარი. ლენინისა რა ქვია ორჯონიკიძე წერილს უგზავნეს ბაქოდან მოსკოვს. და წერილში ასეთი რამ არის დეპეშას მაპატიეთ დეპეშაში წერია ასეთი რამ ბაქოში წითელი დროშა ფრიალებს გაუმარჯოს საბჭოთა აზერბაიჯანს იცით რა იყო ლენინის პასუხი რადმინდა აზერბაიჯანი თუ არ მექნა ბათუმიო ბაქო თუ არ მექნა ბათუმიო იმიტომ რომ მოგეხსენებათ რისთვის ჭირდებოდა გასატანად იქედან გასატანად და აი ამის შედეგი იყო ამის შემდეგ რომ ფაქტობრივად თავისი გეოპოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე რომ ისა წითელი ჯარი შედის სომხეთში და შემდეგ შემოდის საქართველოში და იმ ერთდროს უზარმა და იმ დროისათვის უზარმაზარა იმპერიამ ხელები დაიბანა ჩემო ბატონო და მოემზადა იმ ოქროს გროშების ყულაბებში ჩასაყრელად რომელსაც მას თავის დროზე მოლაპარაკების შედეგად ლენინი დაპირდა აი ეს იყო 1921 წლის 25 თებერვლის მთელი
ანაბანა. ამომითხრას თუ განახოთ ისა პროტესტი განაცხადა ერთი პროტესტის თუ განაცხადა ინგლისმა რაც საბჭოთა რუსეთმა საქართველოს 1921 წლის 25 თებერვალს ბუნებაში არ არსებობს ასეთი და ვერავინ ვერ მოწ. ეხლა მე კიდე უნდა ჩახედოთ ბევრ რაღაცებს ვორდროპები დაძმებზე ჩემო ბატონო. ძალიან ესე ზედაპირული წარმოდგენაა საქართველოში. ის მარჯორი ვორდროპი ჩემო ბატონო და ოლივერ ვორდროპი ნახეთ ვინ იყო რა საკეთებდნენ რა დაზვერვა ქონდათ რა რაღაცეები ქონდათ ის ვეფხის ტყაოსანზე და იმაზე რო გვაქვს ჩვენ და აქტოვანებული ვართ ხპოს აღკინებით ეს ასე კი აქცევდნენ ყურადღებას მაგრამ ინგლისის უძლიერესი დაზვერვა ამას იყენებდა ბევრი რაღაცისათვის როგორ გითხრათ წინასაფარებლად და ეს გეწოდებული მატყუარა ფუჩეჩიანი ისა კამფეტის როლს ასრულებდა ამ შემთხვევისათვის. ამიტომ მე რას ვლაპარაკობ ახლა? გავიდა 100 წელი და თვისებრივად ბევრი რამ შეცვლა. ის მე კიდევ ერთხელ გეუბნებით იმ ქვეყნიდან გამომდინარე რომელსაც ქვია ინგლისი იმ ქვეყნიდან გამომდინარე მე რაიმე იმას ვერ ვხედავ რა ალბათ 100 წელიც რო გავიდეს მაინც არაფერი შეიცვლება და ამაში ახლა თვითონ ბრიტანელების დადანაშაულება რომ ისინი თავისი ინტერესებით რატომ მოქმედებენ ძნელია რა თქმა უნდა იმპერია იყო ალბათ აქვს კიდე რაღაც ამბიციები და აქვს ინტერესი რომელსაც ატარებს მე აქ უფრო აი ქართული საზოგადოების რეაქცია მაკვირვებს იმ ნაწილის ვიზეს თქვენ საუბრობთ საზოგადოებას მე მაგალითად ვერ უწოდებ მაპატიებად იცი თქვენ ჩემთან როგორ პატივცემთ მე თქვენ მაგრამ ვერ უწოდებ იმიტომ კაცი რომელიც აღა მახმადღანის დროშას ხელში დაიჭერს ხო და დარბის წაღმაუკუღმა და ის რა ქვია გურულები იტყვიან ჭაჭანაჭა მინდაგურები როგორ დარბიანი წაღმაუკუღმა თავად რომ არიცია ეხლა ემაც საზოგადოებას ვერ უწოდებ ერთად შემთხვევისათვის ეხლა მეორე ამბავი მინდა ბატონო თენგო გითხრათ იცით ჩამთავრდა ეს ყველაფერი დამთავრდა და როგორადაც მოხდა ძალიან კარგად ვიცით და ეხლა რომ მისტირიან ჩემო ბატონო და იყო აგერ იყო გუშინთან იყო თუ გუშინ წინ 25 თებერვალი ამიტომ 25 თებერვლის შექმნაში მარტო რუსეთს დავაბრალებთ ყველაფერს არამედ ქართული ანდაზა ასეთი გელს მგლობა დაბრალდა და ტურამ ქვეყანა დააქციაო ზუსტად ანალოგიური სიტუაცია იყო მაშინდელ პერიოდში საქართველოში. იმიტომ რომ ეხლა ის საბჭოთა რუსეთი ამას იმისათვის აკეთებდა, რომ მას ქონოდა ძირითადი ამოსაღები, რომელიც უნდა ამოიღო სამხრეთ კავკასიისაგან და ეხლა გერმანელებს ყველას თავის ინტერესები გერმანელებზე დაუბრუნდები ერთი ნახევარი წუთი მეყოფა ამის შესახებ. გერმანელებზე ლაპარაკობდნენ თავს აიკრავენ, თავს იკლავდნენ ჩვენთან. რა უნდათ გერმანელებს ჩვენგან? რატო შემოვიდნენ და ერთი კაი საქმე გააკეთეს, თურქეთი გააჩერეს მაშინ. საქმე რა იყო, იცი? რკინიგზა უნდათ კონცესიით აღება. რკინიგზა იყო მათი. იმიტომ რომ რკინიგზა რატო უნდათ? ის რკინიგზაზე რაც ნავთობი გადავიდოდა საქართველოს ბიუჯეტში გეწავიდო და მიდიოდა გერმანიის ბიუჯეტში. ამიტომ გავიგოთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, იმ დიდმა ქართველმა, რომლის სახელი და გვარი იყო ილია ჭავჭავაძე. მან გითხრა, ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნესო. თუ შენი თავი შენ თვითონ არ გეყუდნება და ვიღაცებზე ისახარ, რა ქვია, გადმოკიდებული, ჩამოკიდებული იმ შემთხვევისათვის დაგემართება ის რაც გემართება და ეხლა მე ვარ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ხო ეს რაც იყო და როგორადაც იყო 70 წლის განმავლობაში და ერთ მომენტს გეტყვით თქვენ გონია ამის შემდეგ ინგლისი მოსვენებული იყო მე ერთ მაგალითს დამტკიცებულ მასალას გეტყვით 1940 წელს ინგლისი და საფრანგეთი აპირებდნენ საქართველოს ბათუმის, ბაქოს და გროზნოს დაბომბვას. დოკუმენტი ამის გამოქვეყნებული. და როგორ მოხდა ახლა ამ დოკუმენტის გამოქვეყნება? იმიტომ რომ კავკასია მოიხსენებათ ნავთობის მაშინდელი პერიოდისათვის ჩემო ბაცომეგობრებო, ერთ-ერთი უმთავრესი საბადო იყო და მთელი რუსეთის იმპერიის, საბჭოთა იმპერიისათვის ეს აუცილებლობას წარმოადგენდა და რატო ვლაპარაკობ ახლა ამას? მათ უნდა დაესწროთ გერმანელებისათვის და გერმანელებისათვის და დაებომბათ ბაქო, ბათუმი და გროზნოს. ან ვინაიდან ბათუმ ბაქო რა გერმანიას არ ჩაიგდო შემდეგ წელში. მათ უნდათ ეს გაიკეთებინათ ჩემო ბატონო, მათ უნდათ თუ გაუვიდოდათ ამის გაკეთება. თუ გაუვიდოდათ ამის გაკეთება და იცოდნენ რომ დღეს თუ ეს პროცესი საბჭოთა კავშირსა და იმას შორის რა ქვია
გერმანიაში შორის დაიწყებოდა, მაგრამ მოტყუდნენ. რაში მოტყუდნენ? იცით? 40 წლის თუ არ ვცდები, 30 ივნის უნდა დაეწყოთ ეს ამბები, უნდა დაებომბათ და 45 დღით ადრე გერმანელებმა შეუტიეს ფრანგებს და 15 დღეში ხელი აწევინეს თუ 10 ივნის დამყარდა ვიშის მთავრობა. კი ბატონო, დამყარდა ვიშის მთავრობა. ეხლა ეს დოკუმენტი როგორ აღმოჩნდა? შევიდნენ პარიზში, შევიდნენ სამხედრო შტაბში და ნახეთ ახალ დოკუმენტს აწერია, რაღაცა ხალდია და აწერია სრულიად საიდუმლოდ. სრულიად საიდუმლოდ ეს გერმანელების ინტერესები შეგვიდნენ. ნახეს და მე რაც მოვყვევი ახლა ესაა. ხო? ესე იგი გეგმა ყველაფრის შედგენილი და გერმანელებმა გამოაქვეყნეს მაშინ. არავის არ უარყვია მე ასე არ ყოფილაო. აი ნახოთ, მე რატო ვლაპარაკობ ახლა ამას წარსულზე რატო ვლაპარაკობ? იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ძალიან კარგი რუბრიკა დროის სამართალი. თურმე დროის სამართალი ამ ისეთი დიდი ქვეყნებისათვის, რომლებიც ფაქტობრივად მოთამაშენი არიან დიდი გეოპოლიტიკური თამაშების არ იცვლება. თორე სახეზე გვაქვს აგერ შემობათ ძვირფასო მეგობრებო. ამიტომ ჩვენ უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭკუაზე უნდა მოვიდეთ ერთად ყველა. მე მესმის, ვიღაცა განაწყენებულია. ვიღაცა უკმაყოფილოა, ვიღაცას ეს თავრობა არ მოწონს, ვიღაცას მინისტრი არ მოწონს, ვიღაცას გამგებელი არ მოწონს, მაგრამ იმ შემთხვევისათვის, რომელშიც ჩვენ ახლა დღევანდელ სიტუაციაში ჩავარდნილები ვართ მთელი ქვეყანა, აქ აუცილებლად ერთიანობაა საჭირო. ის შემთხვევითობა არ არის, ახლა საქმე რა არის, იცით? ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დღეს ხდება მსოფლიოს გადანაწილების პროცესი. და ახლა მოგეხსენებათ ძალიან მძიმე სიტუაცია ამერიკაში. ძალიან მძიმე სიტუაცია ამას უჩვენა იმას კონგრესმენების წინაშე ტრამპის გამოსვლამ. ძალიან მძიმე სიტუაცია, იქა პოლიტიკური, ძალიან დაძაბული სიტუაცია. ძალიან დაძაბული სიტუაცია ახლო აღმოსავლეთში. დღეს ახლა ვენსი გამოვიდა და ცოტა გამოაკეთა ვითომ სიტუაცია და ესა დაძაბული გამოაკეთა არის ახლა გამოკეთებას ჩვენ ამას ვეძახით რომ ეს სახმელეთო შეჭრა არ მოხდებაო ეს თქვა თორე დაბომბები იქნება ხო? ბატონო, შედარებით ვქა, ჭყალებში ვლაპარაკობ ამასაც კიდე. ხო და ახლა ამ უდიდესმა იმპერიამ, გამიგე, ერთ დროს უდიდესმა იმპერიამ, რომელიც ფაქტობრივად ინგლისის იმპერიის მზე ჩაესვენა 45 წელს, 41-45 წელს. რატომ წლებში, რატომ იცით? იმიტომ ჩაესვენა, რომ რაც კოლონიები ჰქონდა და მე რა დამოახდინა, ესეც უნდა აღნიშნო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ ამ ინგლისში შეიძლება ვინმეს იმის ნოსტალგიაც ჰქონდეს, ანდა ეგრეთ წოდებული ჭყალებში ვიტყვი ამ სიტყვას ზუბი ჩვენს მიმართ, რაც ერთ-ერთმა ქართველმა კაცმა მაგას გაუკეთა. რა თქმა უნდა, ლომისვლილია მასში ამ გენიოს, იმიტომ რომ მან ფაქტობრივად ანტიკოლონიური მოძრაობა გაავრცელა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ამის შემდეგ მოხდა იქ, რაც მოხდა მთელი აზიის ქვეყნებში, საიდანაც მაგათთან ოქროები მოედინებოდა, დინარეებად, ზღვებად მოდიოდა. და იმაში ამისგან უკვე ძალიან მძიმე სიტუაციაში ჩავარდა ერთ დროს ეს უძლეველი იმპერია. ამიტომ ეს იმპერიული ინტერესისა, რა ქვია, გეგმები მათ და იმპერიული ამბიციები, საგან ისინი შორს არ არიან, მით უმეტეს ახლა იმ ფონზე, როგორიც მათ ხელისუფლება ყავთ. როგორი ხელისუფლება წადის სტარმერი არის, ნუ 8% აქვს, მე მგონი, უკანასკნელი გამოკვლევებით ისა, რა ქვია, ილონ მასკს ჰქონდა სხვა ჯორჯის საინტერესო პოსტი, რომ მადუროზე დაბალი რეიტინგი აქვს ბრიტანეთში. ხო და როგორი სიტუაცია, როგორი მდგომარეობაა, ჩემო ბატონო, მე ეკონომიკაში ძალიან მძიმე და ეხლა ერთი რამე, ეს არავითარ შემთხვევაში არა ვარ ვინმეს ფობი, მაგრამ ერთი კითხვა მინდა ბატონო თენგიზ მინდა დაგისვა. როგორი იქნება ვინმე სხვა ერის წარმომადგენელი ჩვენი ქალაქის მერი რო იყოს თბილისის. მე მაგალითად ყველას პატივს ვცემ, მაგრამ საქართველოს დედაქალაქია თბილისი და აქ მინდა თუ არა უნდა იყოს, ვიზმეს უნდა თუ არა უნდა იყოს ქალაქის მერი, უნდა იყოს ქართველი. ნახეთ ლონდონის მერი, ვინაა? პაკისტანელია. ლონდონის მერი პაკისტანელი. ნახეთ შინაგან საქმეთა მინისტრი. პაკისტანელია. არა მხოლოდ რა ვიცი ეს უკვე სამ დიდ ქალაქში თუ არ ვცდები, ეს არის მანჩესტერი და ლივერპულიც, ასე ვიცი. ყოველ შემთხვევაში ასე მაქვს მეხსიერებაში, აქ არის უცხო ქვეყნის წარმომადგენელი მერე. ეს ძალიან ბევრ რაიმეზე მიუთითებს, მით უმეტეს ისეთ კონსერვატიულ ქვეყანაში, ისეთ ტრადიციების მქონე ქვეყანაში, როგორიც არის ინგლისი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო და ეხლა რაშია საქმე, იცით, მე მინდა გითხრათ, რომ აქ არის ორადორი სულა ამ კავკასიისაკენ, ისთვის უნდათ. პირველი ყოვლისა მათ უნდათ კავკასია,
და საერთოდ ეს რეგიონი უპირველეს ყოვლისა უნდათ რომ აქ ფაქტობრივად გაივლის ძალიან გადის უმნიშვნელოვანესი სატრანზიტო ესა მაგისტრალი რა თქმა უნდა მათი გავლენის ქვეშ უნდა იყო და ამ შემთხვევისათვის ინგლისი და ევროკავშირი ფაქტობრივად ერთ თამაშს თამაშობენ, ხო? ნახეთ, ინგლისელების ეს ეგრეთ წოდებული თავდასხმა ჩვენს თავისუფალ მედიაზე და მეორე ამბავია, ჩემო ბატონო, ისა ნახეთ, რასაც ხადებს ის ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსად რომ მოაქვს თავი ფონ ლაიენები და ასე მადლობას უცხადებს აგერ ამათ. და ბატონო თენგიზ გამეცინა წერა სანამ მოვდიოდი თქვენკენ ესა ინტერნეტში ვკითხულობდი რას ნახეთ რა მარაზმია ალბათ რომ მივალ სახლში ვაპირებ ამის შესახებ დავამუშაო და დავწერო პოსტი დავწერო Facebook-ზე გამოდავდო სოციალურ ქსელში დავდო ისეთი წერილი აქვს მოწერილი და რომელიც გამოაქვეყნეს ოპოზიცია ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ მეხუთე კოლონამ გამახსენდა რა 1972 წელია ცენტრალურმა კომიტეტმა მიიღო დადგენილება თბილისის საქალაქო კომიტეტის მუშაობის ნეგატიური მოვლენების შესახებ ზუსტად ასე წერს ნეგატიური მოვლენები არის საქართველოს ესე იგი გამახსენდა პრეზიდენტის კომისრები ქვია მაგათაც და რა ძალიან რთულია უკვე განსხვავება და ანალოგიური სიტუაცია ესე იგი აი რო ნახოთ ახლა დაკვირვებულმა თვალმა ერთი ერთზე ჯდება ოღონ რა მინდა იცით იმას არ ბედავდნენ ისინი ცეკას წარმომადგენლები აი მას ვერ ბედავდნენ და ვერ აკეთებდნენ საქართველოში რასაც ესენი აძლევენ საკუთარ თავს ამის უფლებას. ისინი კიდე რაღაც პასუხისმგებლობები მაინც ჰქონდათ და ეხლა საქართველოში მაშინ მოსახლეობა რო ცხოვრობდა ცხოვრების დონე რა იყო, რა ვალდებულებები ჰქონდა მაშინდელ სახელმწიფოს, ეს კიდე ცალკე შეფასების საგანია და ეხლა ალბათ უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ თან კოლონია ვართ, თან არც გვეუბნებიან რომ კოლონია ვართ და აი არადა მართლობის სტილი არის ზუსტად იგივე, ხო? აი კომისრები აგზავნიან წერილებს იმის მიხედვით უნდა ხდებოდეს აქ საქართველოში რამე. რაზე მინდოდა იცით ყურადღება გამიმახვილებინა ბატონო ედიშენ. ამ მოვლენებმა ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გამოავლინა, რომ თურმე მთელი ამ წლების განმავლობაში ჩვენი საბანკო საფინანსო სისტემა არ ყოფილა თურმე ქართული. ბანკებმა პირდაპირ გამოაცხადეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კონსტიტუცია სხვა რამეს ადგენს, ისინი ემორჩილებიან ბრიტანულ კანონმდებლობას და ისინი არ ემორჩილებიან ქართულ კანონმდებლობას. რა გამოდის, რომ თურმე მთელი ეს პერიოდი ეს საქართველოს მოსახლეობის ძარცვაც მათ შორის, რასაც აკეთებდნენ ეს ბანკები, მაგრამ რაც უფრო მთავარია საფინანსო სისტემა არ ყოფილა თურმე ჩვენს ხელში, ხო? ჩემოთ ბატონო თენგიზ საქმე რაში მდგომარეობს ესაა კოლონიალიზმი მეტი კი არ არის მოღონ მოდერნიზებული ფორმითაა აუცილებლად კი არა დაგარქვანო კოლონია ხარ ხონდა მიხდე შენით ვითომ უნდა იზრუნოს შენზე და ისე მოზრუნავენ ჩვენს დემოკრატიაზე არის ზრუნეს კაცო როგორი დემოკრატია ერაყში ვერ ხედავ როგორი დემოკრატია სირიაში ვერ ხედავ როგორი დემოკრატია ავღანეთში ვერ ხედავ კაცო დუღს და გადმოდუღს დემოკრატიები და საწაიღონ ეს დემოკრატიული ტვინები იქაურმა ხალხმა და აქედან შეტანილი დემოკრატია ეს არის მარაზმი. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ შეფუთვა იმისა, რასაც აკეთებდნენ ისინი მაშინ ძალის მეშვეობით და ამას ამართლებდნენ, რომ თქვენ ხართ დაბალი განვითარების ხალხი და ჩვენ უნდა ვიყოთ თქვენზე ზედამხედველებია, ეხლა გეუბნებიან იგივეს, ოღონდ შეფუთვით დემოკრატიისა და რაღაცა ტელევიზიებისა და ასე შემდეგ. ერთი მითხრან, რა ის რატომ ხმა არ მოიღო არც ერთმა მათგანმა დაწყებული ამ ალბიონიდან ნისლიანი ალბიონიდან დამთავრებული მდინარე სენამდე ჩემო ბატონო ჯერ ამას ვიტყვი მდინარე სენის ჩათვლით მდებარე სახელმწიფო 2007 წელს როდესაც იმედი დაარბიეს თქვა ვინმე რაიმე რა პირიქით მე მახსოვს მაშინდელი ელჩების განცხადებები რომ ჩვენ მოგვიწოდებდნენ თურმე ზედმეტად ძალის მიერად ვიქცეოდით იქ აქციაზე ღირსები ვიყავით. ახლა ბატონო რომელიმე მათგანმა რაიმე თუ განაცხადა ახლა ნახეთ როგორი სიტუაციებია იქა რამდენი კაცი ყავთ დაპატიმრებული ინგლისში რამდენი სიტყვის თავისუფალ აზრის გამოხატვაზე 12000-მდე არის თუ სწორად მახსოვს ეგ სტატისტიკა აქ ძვირფასო მაყურებლებო საუბარია Facebook პოსტების გამოქვეყნების გამო ადამიანების დაპატიმრებაზე და ინგლისის ამხრივ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მკაცრი და
პირდაპირ ვიტყვი საშინელი კანონმდებლობა, რომ Facebook-ზე დაწერილი აზრის გამო ადამიანი შეიძლება გაუშვან, შეიძლება კი არა უშვებენ, 12000 ადამიანი არის დაპატიმრებული. ეხლა თქვენაც კითხვა დამისვით. ხო ხედავთ როგორი სიტუაცია და ეს ყველაფერი მოდი ვთქვათ მიმართული არის ერთადერთი რაიმის გარშემო. აქ უნდათ სამხრეთ კავკასიაში მათ უნდათ ძიმე სიტუაციის შექმნა. რატომ? იმიტომ რომ უმძიმე სიტუაციაში იმყოფებიან უკრაინასთან მიმართებაში. უმძიმე სიტუაციაში. ამავე დროს იქ ძალიან მძიმე სიტუაცია რუსეთთან მიმართებაში. რატომ იცით? აი იმ რაოდენობით არ იყიდება ის ნავთობი, რომლითაც ძალიან დიდად ივსებოდა იმის რუსეთის ბიუჯეტი. ეს პირდაპირ პესკოვმა გუშინ თქვა. და ამის შესახებ ის რა ქვია პრეზიდენტიო ჩაატარებს შესაბამის ღონისძიებებსა თუ თათბირებსა და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც როგორც სტოლიპინი იყო ასეთი, ხომ არ ვწდები, არა. ერთ-ერთი მინისტრი რუსეთის და როდესაც რუსეთში 1904-5 წლების რევოლუცია იწყებოდა, ჩემო რევოლუციის პერიოდი არის, ხა, ძიმე სიტუაციაც რუსეთია, მაშინ სტოლიპინს გამოთქვა, ასეთი გამონათქვამი აქვს მას, ერთი კარგი პატარა მომგებიანი ომი რუსეთისათვის მისწრება იქნებოდა. იგივე სიტუაციაშია დღევანდელ დღეს ევროპა. რატო ლაპარაკობ? რატო არ უნდა ევროპას დამთავრება? იმიტომ არ უნდა დამთავრება ევროპას და დაიწყო კიდევაც იმის რა ქვია რუსეთ-იაპონიის ომი, სადაც პატარა იაპონია მცხვირპირი დაალეცა რუსებს მაშინ. იმპერატ კი ბატონო. და სხვა ქალაქებთან კიდევაც, ხო? რატო ლაპარაკობ ახლა ამას? იქ ევროპაში ძალიან მძიმე სიტუაციაა შექმნილი. ძალიან მძიმე სიტუაციაა შექმნილი იმასთან გამომდინარე, რომ ხო ხედავთ რას ლაპარაკობენ? ახლა შიშის კანკალში არის ჩვენი პირველი ხაზი ფრონტის ხაზი უკრაინაა, ამას ამდენ ხანს არ ლაპარაკობდნენ. იმიტომ რომ უკრაინის დამარცხება და ამის შემდეგ ჩვენ ვართ რიგშიო. ამასთან ერთად ეკონომიკური სიტუაცია ძალიან მძიმე სიტუაციაა. მერე ამას ზემოთ დაემატება ის სამი ქვეყანა, ჩეხეთი, უნგრეთი და სლოვაკეთი. ეს უკვე ტროას ცხენები არიან იმ ევროპულ ბიუროკრატიაში, რომელი ევროპული ბიუროკრატიას დაუყვითება იმუქრება ევროპას. ისინი რა თქმა უნდა მართლები არიან და ეს პროცესია. და ერთ-ერთი უმთავრესი ევროპის დღევანდელი მმართველებს ელოდებათ გასამართლება. მაგათ ისეთი საშინელებები აქვს, ნაკეთები ეთყობა ისეთ საშინელებები აქვს ნაკეთები, მარტო მე ხშირად ვლაპარაკობ, სადაც კი მიმწევს ისა რა ქვია ტელევიზიით გამოსვლა და ან სტუდიაში ვარ, ნახეთ იმ ფონლაიენზე რა ამბები იყო ატეხილი, ფაიზერი ხომ არ დავიწყებია, ვინმე? უზარმაზარ კორუფციულ სქემაზეა 35 მილიარდზეა ლაპარაკი, გამქრალია ეს, წასულია, მე ის ხომ არ დავიწყებია, ვინმე? მსოფლიო ჩემპიონატი რო ჩაატარეს კუვეიტში, კუვეიტ გეიტი ხომ არ დავიწყებია, ვინმე? და ასე შემდეგ. ეს აუცილებლად ახალი ხელისუფლებების მოსვლის შემთხვევაში ეს აუცილებლად წინ წამოიწევს, ამოტივდება ეს ყველაფერი და იმ ეგრეთ წოდებულ კიდევ ლაპარაკობ ბჭყალებში ვიტყვი შემადგენლობას, მაგრამ ბჭყალებში სასტავი ეკუთვნით, მაგათ რო უწოდოთ, მაგ სასტავს ძალიან მძიმე სიტუაცია ელის. მე არ გამოვირიცხავ აი ზელენსკისაც, რომელიც არის უკიდურესად არაპოპულარული. მაგიტომ ებრაუჭებიან კბილებით, რომ ალბათ რაღაც ერთიანად არიან იმ სქემებში ჩართული. ყოველ შემთხვევაში ეს დაბეჭდილება რჩება, თორე სხვა ლოგიკა ვერ ხსნის იმას, მართლაც აი რატომ ყველანაირად ცდილობენ საბოტაჟი მოახდინონ სამშვიდობო პროცესის, რასაც ამერიკის ადმინისტრაცია ცდილობს ახლა მაგალითად. ან ზელენსკი, რომელიც არის უკიდურესად არაპოპულარული პოლიტიკოსი უკვე უკრაინაში და თავისივე კვლევებით არის მეოთხე ადგილზე უკვე სავარაუდო პოტენციურ კანდიდატებს შორის, მე არ მისმის აბა აი რა მოგება აქვს აბა სხვა მართლა ევროპას, რომ აი ესე კბილებით შეინარჩუნოს მაინდამაინც ეს სისტემა, რომელიც ყველა ამბობს, რომ არის ყველაზე უფრო კორუმპირებული, ხო? საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ამ ომმა უჩვენა რა იცით ამ დღევანდელი ევრობიუროკრატიის სიდამპლე გახსნილება და უძლურება. მეტი არ შეიძლება მას არაფერი ეწოდოს, ვინაიდან ეს ადამიანები ძალიან მოცილებული არიან რეალობას. ნახეთ, მერცი ახლა ჩასული არის იმაში, ჩინეთში. ჩვენ გვიგზალავენ ჩასვლას. ჩინეთის კომუნისტურ პარტიას როგორ ელაპარაკებია და ახლა ისა ინტერნეტში დაიდო მასალა, გაოცებული უყურებს მერცი თუ როგორ რობოტები ისა კუნფუში ერთმანეთს ეჯიბრებიან რა. აი ესეთ
ჩინელები ძალიან ჭკვიანი ხალხია. და ჩინეთი ტექნოლოგიურად ძალიან. ეხლა საქმე რაში არის, იცით, საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ამ ადამიანების ბედი გადაწყვეტილია ამ ადამიანების ბედი, რომელსაც ქვია დღევანდელი ევრობიუროკრატია. იმიდან ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ხარზეავლაპარაკობ ცოტა რაღაცა ისტორიული პროცესის გამეგება და ისტორიული პროცესი, როდესაც დაიწყება, მისი შემჩერებელი ჩემო თენგის მე მეთანხმებით და დედამიწაზე არავითარი ძალა არ არსებობს, გამორიცხულია ის, როგორც ბავშვს მოუწევს დაბადება და 9 თვის მე-9 თვეზე აუცილებლად უნდა დაიბადოს. არ შეიძლება სხვანაირი პროცესი, ისეთივე პროცესი არის, რომელსაც ქვია ის ისტორიული პროცესი, რომ როდესაც უნდა წავიდეს ძველი და უნდა მოვიდეს ახალი. ასე ცხოვრება არ შეიძლება. იმიტომ არ შეიძლება, რომ ამან უჩვენა ერთად კორუმპირებულობა, ამან უჩვენა გახსნილება, ამან უჩვენა როგორც სასწაული რავი, სულ მუდამ იყო მამათმავლობა და ასე შემდეგ. თელადადა და ბაბათაგან აგერ გვიწერია ბიბლიაში, ჩემო ბატონო, იყო, მაგრამ ეს სახელმწიფო რანგში არსად არ ყოფილა აყვანილი. გახსოვთ, სადმე იყო კაცო. თუ იყო რომელიმე იმპერიებმა, მაგალითად, ხდებოდა რომის იმპერიაში ასეთი პიროვნებები, გახსნილი პიროვნების მოსვლა, იმ იმპერიები მალე ამთავრებდნენ თავიანთ არსებობას და პლუს ამას იქაც კომპრომატი იყო ეს ხა ასად არის ეს ნორმალიზებული რომ ხო და აქა ეს ჩემო ბატონო დროშებითა გამოკიდებული ჩემო ბატონო დროშას ვინც დაიკავებდა ხელში და ასე შემდეგ ის იყო ნომერ პირველი და ასე შემდეგ ამიტომ რაზე მინდა ყურადღება გამომახვილოთ იცით იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ რამენაირად ხა კიდე იქნება შემოტევი აი ეს მაინტერესებს რატომ ეხლა მაინც და მაინც მე რას გულისხმობ რომ მაგალითად ტელე იმედის მიმართ აქ ეხლა თუ იმას ეკუთვნის ბრიტანული სანქცია ალბათ ჩვენ გვეკუთვნის მაგრამ ნუ გასაგებია ეხლა ჩვენ არ ვართ იმ მასშტაბის რომ ყურადღება მოგვაქციონ სავარაუდოდ მაგრამ ტელე იმედის მიმართ აი ჩვენ მაგალითად ყოველთვის პრეტენზია გვქონდა რომ პირიქით უკრაინის მიმართ მიკერძოებულად აშუქებს ამბებს ჩვენ ხო გვახსოვს იმედის ეთერში გამოკიდული უკრაინის დროშები გვახსოვს რომ არც დიდად არაფრით არ განსხვავდებოდა იმ ნარატივებისგან რასაც იგივე ევროპული ტელეარხებიდან ისმენდა საზოგადოება და პრეტენზია პირიქით ამ მიმართულებით გვქონდა ჩვენ მაგალითად რომლებიც არ ვეთანხმებოდით აი ამ განცხადებებს რატომ მაინდა-მაინც ეხლა გადაწყვიტა თან ასეთი სასაცილო არგუმენტით რომ თითქოს იმედზე გადის რაღაცა პრორუსული პროპაგანდა ამ არგუმენტით გადაწყვეტს ეხლა ხომ არ არის ეს რაღაც უფრო დიდი ჩანაფიქრის დასაწყისი არის არ გამოვრიცხავდა ნახეთ წარმოიდგინეთ რა მარასში ჩავარდნენ თითქოს და თურმე კაცო მომხდარა ასეთ რაიმე იმედს და პოზიტივის დაუმარცხებია ამარცხებს უკრაინას. წარმოიდგინეთ ახლა თორე ისე ისა რა ქვია რუსეთი ვერაფერს ვერ გააკეთებდა. აი ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა აქ არის მათ ისროლეს თავიანთი ხელთათმანი ისროლეს ანკესი ისროლეს თუ წამოეგება ჩვენი ქვეყანა ამანკეს ვინაიდან ამანკესის მათი ყლაპავები ყავთ რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული ოპოზიცია სინამდვილეში მეხუთე კოლონა და მათი მეშვეობით ცდილობენ ააგორონ ის სიტუაცია რომლის მეშვეობითაც უნდა მოხდეს საქართველოში უპირველეს ყოვლისა ხელისუფლების ცვლილება აქეთკენ არის ეს მიმართული მეტი არაფრისაკენ არ არის მიმართული და შექმნან ისეთი მძიმე ვითარება რომ ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა განაცხადოს რომ ჩვენ ჩემო ბატონო წინააღმდეგი ვართ იმისა არსებული ხელისუფლების და მოიყვანონ ის ხელისუფლება აქა რომელი ხელისუფლებაც ფაქტობრივად იქნება მათი მარიონეტები რომლებიც არიან ხო ხედავ გახსოვთ თქვენ კარგად კაცო ერთ-ერთი პიროვნება და ისა ვაშაძე ისა ხო ჭიჭე ვაშაძეს რო ეძახიან მე ჭიჭიკოს ვეძახი ხო და ის ჭიჭიკო ვაშაძე პირდაპირ ლაპარაკობდა ერთ-ერთ ტელეკომპანიის ეთერში რომ მე ახლა ამერიკიდან ჩამოვედიო და 2-3 წლის წინ ლაპარაკობდა იქ გადაწყვეტილია რომ საქართველოს მარტის დღეებში ლაპარაკობდა მას 2023 წლის მარტის დღეებში იქ საქართველოს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს იმიტომ რომ იქიდან უთხრეს მას რომ ეს უნდა გააკეთოს ასევე არიან ახლა ისე ამათ რო იცოდეთ თქვენ ხო ხედავთ ჭდილოვან მთავრობას რო ქმნიდნენ გახსოვს და თანამდებობები და ესა დღევანდელ დღეს ვიღაცამ დაწერა კიდე ხო ვიღაცამ დაწერა არ მახსოვს ახლა გვარი ის რომ არის ქალბატონი ერთი ნანუკა ჟორჟოლიანი ეს უნდა წამოვაყენოთ პრემიერ-მინისტრათო კაცო და ამისთან რაღაცე არის ახლა რაღაც იზამ გიჟი თავისუფალია თავის მოქმედებებში კაცო ვისაც აუნდა ჩუმად უჭერენ ეთყობა ხელისუფლებას მხარს თორე ადამიანი რო გამოვა ეხლა და იტყვის რომ ნანუკა აი ამათ რო დავამხო მე ნანუკა ჟორჟოლიანი უნდა იყოს ქვეყნის პრემიერი ხო აი 10 კაცი თუ უჭერდა მხარს მაშინვე ნახევრდება ხო ის მხარდაჭერა აი ახლა საქმე რაში მდგომარეობს იცით ეთყობა ამ რეგიონში ბევრი რაღაცებია ჩაფიქრებული მაგრამ ნახეთ რა განცხადებას აკეთებს იმის რა ფაშინიანი ლაპარაკობს ჩვენ რუსეთთანო
ჭიდრო კავშირი გვაქვს და არც ვაპირებთო მაგათი ბაზებისო გაყვანასო და ასე შე ამ დროს იქეთ სხვაგან უჭირავს თვალი ვითომ და ასე შე იმიტომ რომ აქ ძალიან დაძაბული სიტუაცია და ყველაზე არც აზერბაიჯანი და არც სომხეთი არარაობას წარმოადგენენ ჩვენს გარეშე ვიცით შავი ზღვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ერთი სიტყვით სხვანაირადაც რო შევხედოთ კიდე სხვა ამბებს აქ გამოსაყენებელი ეს ურთულესი სიტუაცია რატომ იცით იმ ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელთან ურთიერთობა მე ვიტყოდი მაგალითად გავგადნიერდები და ვიტყვი რომ აუცილებლად დიალოგია და საუბარია დასაწყები აუცილებლად საუბარია ალბათ არა მხოლოდ რუსეთთან ზოგადად რეგიონის ქვეყნებთან ჩვენ ვერ ვხედავთ აი ამ 3+3 არის ასეთი ფორმატი შეიძლება არ მოგწონდეს ეს ან მოგწონდეს მაგრამ ნუ სხვა ალტერნატიული ფორმატი ბევრი რაღაცები გამოიკვეთება მე ახლა ერთი პიროვნება რო ვარ ერთი კაცი მე ჩემ თავზე პასუხს ვაგებ ჩემო ბატონო იქედან გამომდინარე რომ მე ამ სიტუაციაში ხშირად განმეცხადებია ეს რომ მე ამ სიტუაციაში ხელისუფლების ოპონენტად ვერ გამოვდგები. რატო ვერ გამოვდგები? იმიტომ რომ ქვეყანას აქვს დამოკლეს მახვილი თავზე. ამ შემთხვევისათვის მე ვხედავ იმ ძირითად მაგისტრალურ ხაზი, რომელსაც ქვია რომ საქართველოს ჯერჯერობით და ღმერთთან უქნას მიწების დაკარგვა არ მიუმატებია ჩემო ბატონო 1 გრამი მიწა არ და და ძირითადად მაგალითად ის ეროვნული საკითხი მაგალითად ჩემთვის ნომერ პირველი ეროვნული საკითხი იყო და დღევანდელ დღესაც არის რომ ჩვენი რწმენაზე შეხება არ ხდება რწმენა იცით რაც მაქვს მხედველობაში არ არის LGBT პროპაგანდაზე ვიცით რა კანონებიც იქნა მიღებული და როგორადაც იქნა და ასე შემდეგ და ერთ-ერთი უმთავრესი ხო ამის გამო მე ვთვლი რომ უპირველესი სვეტები რომელზეც დგას ჩვენი ქვეყანა არის დაცული არის და შეძლებს და გვარად ხდება ამის დაცვა და ეხლა მეტი რაიმე რომ მოვთხოვო მე მითხარით რომ მოვთხოვო ეხლა გუშინ ერთ-ერთი ვიყავი და იქ ვლაპარაკობდი კაცო მოთხოვეს კი მოთხოვ მოსათხოვია ბევრი რაღაცები მაგრამ ეხლა როგორი საქმეა გუშინ წინ PSG ეთამაშებოდა მონაკოს და იქა რომ ითამაშა ჩვენმა ხვიჩამ ჩემო ბატონო შევშფოთდა მე უკეთესად უნდა გაიკეთებინა ასე უნდა კი ბატონო გადი ერთი შენამდე როგორი გასაკეთებელია ამიტომ ვლაპარაკობ ფრაზე იცით დღეს გვაქვს ჩვენ ჩემო თვითონ და გრძელდება ეს უკვე მე რამდენი წელია გრძელდება ყოფნა არ ყოფნის საკითხი ვქა ყოფნა არ ყოფნის საკითხი ვქა ყოფნა არ ყოფნის საკითხი მდგომარეობს იმაში ხო ხედავთ ეხლა შემოაგდეს ვიზი ნახე რა იმანის დაიწყო აი რა ქვია თავისუფალი მედიაზე თავდასხმა საქართველოში და აგერ ფონლაიენმა პირდაპირ წერე ვიზასთან დაკავშირებით და ეხლა ეს დათათუთაშხიას არ იყოს რუელაპარაკება ჩემო თათო მორდეხაი რუელაპარაკება დათა ბატონო ეს ერთი კაცის ხელის ნაკეთები მგონია იმ ეგრეთ წოდე არა ის ვიღაცები რო დაცინიან თვითონ deep state-ები და არის ის ჩრდილოვანი მართლობა რომელიც თოფლიოში არსებობს იმ ჩრდილოვანი მართლობის ხელია იმიტომ რომ ესა კაპიტალიზმის შესახებ წერენ ასეთ რაღაცებს ჩემს ახალგაზრდობაში სტუდენტი რო ვიყავი და მასწავლიდან მეცინებოდა მაგრამ თურმე სინამდვილეში ყოფილა კაპიტალიზმი ომების გარეშე ვერ ძლებს ეკიდება მას რომ ხო რესურსები ამოიღოს რესურსები და სისხლი გადაისხას იმიტომ რომ ყოველ გასაღები ბაზრები ახალი კაპიტალის ათვისების ადგილები ახალი გადანაწილების სფეროები და ასე შემდეგ ჩვეულებრივი დამახასიათებელი ყოფილა თურმე აი კარგი გამონათქვამია ჩემო თენგო ასეთი აიჯერ გაგონილს ერთხელ ნანახის ჯობსო მართალი ყოფილა სრულიად იმიტომ რომ ჩვენ თვალწინ გაიარა ამ პროცესმა კაცო საკრიტიკებელზე მეტი რა არის უამრავი რაღაცებია მაგრამ არსებობს რაღაცები რომლის დროსაც ჩემო თვითფასო მეგობრებო და ძალიან უნდა მოვიგონოთ ცხონებული ლევან გაჩეჩილაც გახსოვთ 2008 წლის ომი როდესაც დაიწყო გამოვიდა მაშინ და თქვა მოდი დავივიწყოთ ახლა თელმა ოპოზიცია მაშინ გამოაცხადა მთავრობის კრიტიკაზე მორატორიუმი არ შეიძლებაო და მართლაც ასე უნდა ხდებოდეს იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელ დღეს ვართ უმძიმეს სიტუაციაში აი გაქვთ დღეს ესეთი მაგრამ ნუ ეს რიტორიკული კითხვა არის უფრო მაგრამ აი როდის მოხდა ეს საქართველოში პოლიტიკური კლასის ესეთი დეგრადაცია აი სწორად გაიხსენეთ რომ 2008 წელს მაშინდელი ოპოზიცია რო იყო ამ იმჟამინდელ რეჟიმთან დატაკებული და მაშინ იყო მართლა გარანტია არავის არ ქონდა რომ სასწაული მიხვიდოდი თუ არა
მართლა აი ბუკვალურად ასე იყო, მაგრამ ამის მიუხედავად მაშინ ეყო ხო პოლიტიკურ სპექტრს, ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრს იმხელა სახელმწიფოებრივი აზროვნება, რომ როცა ომი დაიწყო სახელმწიფოში, მათ გამოაცხადეს მორატორიუმი მდგავართ მთავრობის გვერდზე. დღეს აი გვაქვს ეს განცდა, რომ მართლა რომ რაღაც შემოჭრა დაიწყოს ამ ქვეყანაში და არ ვიცი ხა ჯვარიწერი ამ სახელმწიფოს, მაგრამ სამწუხაროდ არა ვართ ხო ისეთ რეგიონში ვცხოვრობთ და ისეთი გარემოა რომ არ ვართ ასეთი უბედურებებისგან დაზღვეული. მე მაქვს განცდა რომ აი ეს ჩვენ პოლიტიკური სპექტრი იქნება, ვინც პირიქით ზურგში ჩაარტყავს ხმალს ამ ქვეყანას. სრულიად გეთანხმებით, ჩემო თენგო, ყოველ სიტყვაზე გეთანხმები და ამის არაერთი მაგალითი ვქონია ჩვენ მაგალითად საქართველოში. ამის მაგალითი იყო ნომერ პირველი, მაგალითად გეტყვით მე თქვენ, რა იყო აგერ წალისის ბრძოლა. წალისის ბრძოლას ფაქტობრივად გაბრუნებული იყო ის აღამაჰმად ხანი ყაჯარი, უკან გაბრუნებული იყო, წასული იყო, მაგრამ მივიდნენ აქედან და უთხრეს, რომ ეგრესო ჯარი არ ყავს და მობრუნდიო. სად მიდიხარო და მობრუნდიო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო უთხრეთ. მე იგივე 921 წლის თებერვლის თვეში, იქაც ძალიან დიდი გამყიდვა. მეც კი არ აკეთებდა ის ბოლშევიკ ტროცკისტები არაფერს, რომლებიც ისა რა ქვია შემოდიოდნენ და გლეხებს და მაშინდელ პერიოდში აჯანყებდნენ სხვადასხვა ადგილებზე და სხვადასხვა რა ის საქართველოს დამოუკიდებლობა და რაზე იყო ლაბარაკი. მაშინდელ მე რა იყო ამის შედეგი შემდეგ, იმიტომ რომ მაშინმა დამფუძნებელმა კრებამ გამოაცხადა ზოგიერთები მოღალატეებად რომ მე მინდა გითხრა ზოგიერთები მე გამოაცხადო, უნდა თქო სხვანაირად არ შეიძლება ვერ მართავს სახელმწიფოს ისე თუ არ უთხარი ამას შენ ხარ ასეთი შენ ხარ ასეთი, შენ უნდა გამოცხადდე ქვეყანაში როგორც ქვეყნის მტერი, შენ კაიგათო, შენ რას ლაპარაკობ? ვიზა ლიბერალიზაციაზე ითხოვ? ვიზა ლიბერალიზაციაზე ითხოვ? გაუქმებას, რატომ ითხოვ? ერთადერთი მიზნის გამო, რომ ქვეყანაში ხალხი გამოვიდეს, მოხდეს მორიგით სისხლის ზღვრა, აიწეწოს, აიბურდოს, განადგურდეს ქვეყანა და შენ დაჯდეს სკამზე, მე ეს ქვეყანა სხვა ჩააბარო, როგორადაც ჩააბარეს, მაშინ თებერვლის თვეში ხვებს ჩემო ძვირფასო მეგობრებო და მე შენ უცხოეთში ვილები დაიქირავო და წახვიდე და ასე შემდეგ. აი, სხვა არგუმენტი აქვს მოსახლეობისთვის ვიზების შეჩერებას, აი, რა არგუმენტი შეიძლება გქონდეს, თუ მართლა არა გადაწყვეტილი, რომ აი ეს უბრალოდ ხალხის გამწარება არ არის შენი მიზანი, რომ მე ამ ხალხმა საკუთარი მთავრობა დაამხოს. მე მესმის რომ აი რომ მიიღეს ახლა ეს კანონი პირველი ეტაპი ამ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების, როცა მთავრობის წევრებს პირობითად შეუზღუდეს, ამას შეიძლება რაღაც რაციონალური ახსნა კონდეს, რომ აი მაგ ხალხთან გვაქვს ჩვენ პრობლემა და უზღუდავთ. თელ მოსახლეობაზე თუ ამას გაავრცელებ, რა და თან იმ ადამიანებზე, ვისაც ეუბნები, რომ ჩვენ შენზე ვზრუნავთ, კაცო და მაგიტო ვაკეთებთ ამ ყველაფერს. აი რანაირად და თან ეს ხალხ ჯერა მე ეს არ გაგიკვირდეს ჩემო თენგო, პატარა ბიჭი ვარ, ახლა მე თქვენზე ძალიან დიდი ხნით უფროსი ვარ და 71 თუ 72 წელი. ხო და? ვარ 19 წლის. ხო და? ტელევიზორი მაშინაც იყო და გადმოცემენ ასეთ რაღაც. საბჭოთა ხელისუფლებამ მოუმარტაო კვერცხზეო ფასიო. კვერცხზე მოემატა ფასი და იმაზე რა ქვია კარაგზეო. ეს გამოწვეულია მშობლიური პარტიის ხალხზე ზრუნვითო. აი ესეთი რამე ყოთ და გამიკვირდა კაცო და მაცხოვრებულ მამაჩემს შევეკითხე. კი მაგრამ მე უთხარი კაცო ეს როგორ ხდება თქვა მამა თქვა მოთეშე მე ხო ვიგებ თქვა ხო არა მაგის შენი საქმეა მითხრა და არა უხსნია. ახლა ხვდები რომ როგორი სიტუაცია იყო და როგორი იდეოლოგია განსხვავდება რაც მე მოვყევი ახლა. მაგრამ მაშინ ხო ეს ყველაფერი კომიკური იყო მათ შორის ადამიანებისთვის. იგივე წეღან რა ვთქვი, იგივე კომიკოსებია იქაც ახლა. სხვა არაფერი არ არის. აი ნახეთ ის დადგენილებები ცეკადან რომ მოდიოდა და დღევანდელი განსხვავებებია. იქედან იყო დადგენილება, ახლა რეზოლუცია. მედი არაფერი არ არის. იქედან ჩამოდიოდნენ ჩემო ბატონო ცეკას ინსტრუქტორები, შესამოწმებლად ახლა ჩამოდიან ევროკომისრები. და ჩემს მახსოვს ერთი ერთზე ზის ეს ყველაფერი როგორ არის გამონათქვამი ყველაფერი კარგად დავიწყებული ძველია თუ რა ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველია ზუსტად ანალოგიური სიტუაცია მეც ვერაფერს ვერ ხედავ და ეს არის უკვე გადაგვარება ევრობიუროკრატიის გადაგვარებაზე სხვა არ შეიძლება რაიმე სიტყვა მას უწოდო რატომ იმიტომ რომ ამ ადამიანებს სხვა ჩემო ძვირფასო თენგო უმცროსო მეგობარო სხვა არავით არის საშველი არ აქვთ. იმიტომ რომ ლპებიან საკუთარ
უსუსურობაში, საკუთარ უნიათობაში და საკუთარ ამბიციებში. ამიტომ რაღაცა უნდა მოიმოქმედონ და აი ეს მოქმედების ერთ-ერთი ორგანული შემადგენელი ნაწილი არის ის სამარცხვინო რამ, რომელსაც ქვია თავისუფალ მედიაზე შეტევა, თავისუფალ მედია. და ამ დროს იძახი მე თავისუფალი მედიის მისა მე ბაირახტრი ვარ. და BBC გყავს მე კიდე. აი ახლა ეს კიდე საზოგადოებრივ მაუწყებლად. ეს კიდე სხვა თემაა და მე შემდეგ აი კარგი რამ დავბრძანეთ ახლა თქვენ იცით როგორი დეგრადაცია პირველი მსოფლიო ომის დროინდელი კამიტის მეტი ვერაფერი ვერ მოძებნეს და ახლა კამიტზე აღარ ლაპარაკობენ უკვე რა მიხვდნენ რომ ეს ხო როგორი სისულელე იყო და როგორი ის რაც გააკეთეს კამიტზე აი ეს არის მისი გაგრძელება აი იმის კიდე გაგრძელება არის ისა ფონლაიენის სიტყვები და ასე შემდეგ და შემდეგ მაგრამ მე უნდა უთხრა ამ ადამიანებს რომ 3000 წლოვანი ბოლოს სახელმწიფოებრიობის ისტორია გვაქვს. უამრავი სახელმწიფო შემოსულა აქ. უამრავი იმპერია შემოსულა. ყველა მათგანი დროთა განმავლობაში დალეწილა, განადგურებულა და მათი ფერფლი სოფლიოში განფენილა. ჩვენ ვართ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ედიშერ ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მადლობას გადაგიხდით და გისურვებთ წარმატებას. იმედი მაქვს კიდევ ხშირად გვექნება თქვენთან საუბრის შესაძლებლობა. დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს პროფესორი ანალიტიკოსი ბატონი ედიშერ გვენეტაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. გადაცემა დროის სამართალი. დაიწყე აზროვნება დღეს.